ბოტანიკის კვლევის ისტორია არის ძალიან ვრცელი თემა. მოიცავს მრავალ საუკუნეს, დიდ პერიოდს და მრავალ ბოტანიკოს მეცნიერის მიერ გაკეთებულ აღმოჩენებს, რომელზეც ჩვენ ახლა ყველაფერზე ვერ ვისაუბრებთ, მაგრამ გავამახვილებთ ყურადღებას იმ მნიშვნელოვან ეტაპებზე, რომელიც კაცობრიობის განვითარების ისტორიაში ესეთ მნიშვნელოვან საფეხურს წარმოადგენდა მცენარის შემეცნებისთვის. დაწყებული პრეისტორიული ხანიდან, როდესაც ადამიანმა დაიწყო მცენარის მოშინაურება, რა თქმა უნდა, ეს იყო დაკავშირებული მის დეტალურ შესწავლასთან. სხვანაირად შეუძლებელი იყო მცენარის მოყვანა. ჩვენ ვახსენეთ ცნება აგრონომია, სოფლის მეურნეობა, იმისათვის, რომ მცენარე გამოიყენო, უნდა იცოდე მისი გამრავლების ორგანოების, თესლის გაღივების, მოვლის და სხვადასხვა მეთოდები. ამიტომ მცენარე ამითი განსაკუთრებულ მნიშვნელობას წარმოადგენს. ასევე ადამიანი ყოველთვის განიცდი და რაღაც დადებით ემოციებს მცენარის სილამაზის აღქმაში და ყოველთვის გამოიყენებდა მას დეკორატიული მიზნით. რაც შეეხება მეცნიერებას, ბოტანიკა როგორც მეცნიერება ითვლება, რომ პირველი ნაწერი, ნაშრომი, ხელნაწერი ნაშრომი მოდის, რა თქმა უნდა, ძველი საბერძნეთიდან. თეოფრასტე, ეს არის ჩვენ წელთაღრიცხვამდე მეოთხე, მესამე საუკუნის დასაწყისში, რომელმაც დაწერა ორი წიგნი მცენარის აგებულების შესახებ. პირველი, მცენარეთა ისტორია, მოიცავდა საკმაოდ დიდ ინფორმაციას მცენარის სხვადასხვა ორგანოების, ფორმის და ასევე შიდა სტრუქტურის შესახებ. აი მაშინ შეიქმნა ეს კლასიფიკაცია ორგანოების, რომ მცენარეს გააჩნია ფესვი, ღერო, ფოთოლი, ყვავილი და არის მათ შესახებ ძალიან დიდი ინფორმაცია აი ამ წიგში მოცემული. ასევე მეორე წიგნი, რომელიც მის მიერ არის ასევე შექმნილი, განიხილავდა მცენარის ზრდის თავისებურებებს, თუ როგორ ხდება მცენარის გამრავლება, მისი ზრდა, ჩამოყალიბება და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანი ნაშრომებით დაიწყო, უნდა ვთქვათ, ბოტანიკის განვითარება თეოფრასტეს მიერ. შემდეგ რომის იმპერიის დროს არის კიდევ დაწერილი ნაშრომები პლინიუსის მიერ, რომელიც ასევე ეხება ბოტანიკას, თუმცა ის თითქმის იმეორებს იმ ინფორმაციას, რაც თეოფრასტეს ჰქონდა მოცემული. შუა საუკუნეებში თითქმის ბევრი საქმე არ გაკეთებულა. აი შემდეგი ესეთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რაზეც ვთქვით, რომ რასაც დიდი მნიშვნელობა აქვს, ეს იყო კარლინეს მიერ შემოტანილი ბინომინალური კლასიფიკაცია, როდესაც ეს არის პერიოდი, მე-18 საუკუნე, როდესაც მთელი მსოფლიო მოიარეს ბოტანიკოსებმა და შეაგროვეს უზარმაზარი მასალა არამხოლოდ ევროპის და აზიის ქვეყნებიდან, არამედ მთელი მსოფლიო სხვადასხვა კონტინენტიდან და ჰერბარიუმებში მოთავსდა უკვე უამრავი მცენარე. ეს ნიმუშები და გახდა უკვე თითქმის შეუძლებელი გაერკვე აი ამდენ სახეობაში თუ რას წარმოადგენს. ამიტომ კარლინემ შესთავაზა მეცნიერებს ორ სახელოვანი, ანუ ბინომინალური ნომენკლატურა, როდესაც იერარქიული სისტემით მან დაყო, ანუ მოახდინა კლასიფიცირება მცენარეთა მთელი სამეფოსი, სამეფოს ქვია მცენარეები, პლანტა, რომელიც შემდეგ დაიყო ტიპებად, მერე კლასად, რიგი, ოჯახი, გვარი და სახეობა. მაგრამ ეს ბინომინალური ნიშნავს სახეობის ლათინურ სახელს, როდესაც პირველი სახელი, ეს გახლავთ გვარის სახელი, იგივეა რაც გვარი, ხოლო მეორე არის სახეობის
სახელი. და აი ეს უზარმაზარი შრომა, რომელიც კარლინემ გააკეთა, დღემდე არის ძალიან აქტუალური და ფაქტიურად ტაქსონომია მთლიანად ეფუძნება აი ამ კარლინეს მიერ მოფიქრებულ გენიალურ მეთოდს, თუ როგორ უნდა მოხდეს მცენარეთა კლასიფიცირება. ამ დროს მე-19 საუკუნეში ძალიან ბევრი სისტემატიკოსი და ტაქსონომი მუშაობდა მცენარეთა აღწერაზე, ხდებოდა ახალი სახეობების აღწერა და წიგნები, რომელიც გამოდიოდა, ძირითადად მოიცავდა აი ამ მცენარეთა ნახატებს, ხელით დახატულ ფორმებს, რომელიც მიგვითითებდა იმ მორფოლოგიურ თავისებურებაზე, რომელიც ამ მცენარეებს გამოყოფდა ცალკე სახეობად. ეხედავთ განსხვავებულ ტიპის წიგნებს. ეს წიგნები ხშირად ახლა გამოიფინება ხოლმე მუზეუმებში, გამოფენებზე შეიძლება იქნას დანახი, ნუ გულისხმობ ევროპის დედაქალაქებს, სხვა ესეთ მნიშვნელოვან მუზეუმებს, სადაც ძალიან საინტერესო სანახავია ეს უზარმაზარი დიდი მოცულობის წიგნები, ფერადი ლამაზი ნახატებით და ასევე ნაბეჭდი ტექსტით. აი ხედავთ, როგორი არაჩვეულებრივი ნამუშევარია, მსგავსი სურათის გადაღება მიკროსკოპით ხშირად არ არის შესაძლებელი, რადგან დახატვის დროს ადამიანი თვითონ საზღურავს ეს ფორმა, თუ როგორ გამოსახოს, და სურათზე შეიძლება გარკვეული კუთხით ეს ფორმა არ გამოჩნდეს ასე კარგად. ისე რომ ნახატის გაკეთება დღესაც არის აქტუალური, ტაქსონომისტები დღესაც ხატავენ ხოლმე სხვადასხვა სურათებს. შემდეგი ნაბიჯი მნიშვნელოვანი, რაც მოხდა, ეს იყო მიკროსკოპის გამოგონება. 1660 წელს მალპიგი პირველად ჩაიხედა ლინზაში, დაინახა გადიდებული მაგალითად მცენარის მერქანში გამტარი მილები. და ასევე ცნობილია ესეთი მალპიგის მილები, ხო, ჰისტოლოგიურ ემბრიოლოგიურად, რომელიც მან აღმოაჩინა და შეისწავლა ასევე თესლის განვითარება. თუმცა მალპიგის ნაშრომი არ გახდა ისეთი პოპულარული, როგორც პირველი ნაშრომი რობერტ ჰუკის, რომელსაც ერქვა მიკროგრაფია, რადგანაც რობერტ ჰუკმა უკვე საფუძველი ჩაუყარა ანატომიას და ციტოლოგიას, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ პირველად მან უწოდა სიტყვა უჯრედი მცენარის იმ სტრუქტურას, რომელიც წარმოადგენს მის უმცირეს ერთეულს, სიცოცხლის შემცველ უმცირეს ერთეულს. უჯრედი ეწოდა აი ამ გამოსახულებაზე წარმოდგენილ კორპის ანათალს. კორპი გახლავთ კორპის მუხის, ქერქის საცობები, რომელიც გამოიყენება ბოთლის საცობად, ეს ვიცით. და ძალიან თხელ ანათალზე, როდესაც მან ჩაიხედა აი ამ მიკროსკოპში, ეს გახლავთ ჰუკის ის პირველი მიკროსკოპი, ლინზებია მოთავსებული, აი აქ იდებოდა ობიექტი, კვლევის ობიექტი, ხოლო ქვემოდან ხდებოდა მისი განათება, ჩაიხედა და დაინახა ეს გამოსახულება. ფაქტიურად კორპი გახლავთ მკვდარი უჯრედებისგან შემდგარი ქსოვილი, რომლის მხოლოდ გარსი ჩანს, თეთრად არის გამოსახული ამ შემთხვევაში, და მან უწოდა მას უჯრა. აი ეს არის ის ნაშრომი მიკროგრაფია, სადაც პირველად აღწერა უჯრედი და ფაქტიურად ითვლება, რომ მან აღმოაჩინა უჯრედი და ასე უწოდა სახელი უჯრედი. თუმცა შემდეგ გამორჩეული სხვა მეცნიერებიც პარალელურად იგივე პერიოდში სწავლობდნენ ერთუჯრედიან ცხოველებს, მაგალითად ლევენ ჰუკი, რომელმაც პირველად ცოცხალი უჯრედების მოძრაობა ერთუჯრედიანების ნახა მიკროსკოპში და ძალიან მნიშვნელოვანი იყო შლაიდენის და შვანის უჯრედული თეორიის შექმნა, რომლებმაც
მათიას ლაიდენმა დაადგინა, რომ უჯრედი არ არის ეს რაღაც უცნაური მოვლენა, არამედ ეს არის ის ძირითადი მასალა, რომლითაც არის აგებული მთლიანი ორგანიზმი. აი, ეს გახლავთ პირველი საოცარი შედეგი კვლევის, როდესაც გავიგეთ შლაიდენის მიერ, რომ მცენარის მთელი სხეული შედგება უჯრედებისგან. და უჯრედი ეს არის უმცირესი ერთეული, რომლითაც არის აგებული ცოცხალი ორგანიზმი. შემდეგში შვანმა ეს გაავრცელა უკვე ცხოველთა ორგანიზმზე და თქვა, რომ ცხოველთა ორგანიზმები შედგება მხოლოდ უჯრედებისგან. ისე რომ უჯრედული თეორიის ფუძემდებლები შლაიდენი და შვანი შემდეგში ბევრმა მეცნიერმა, რა თქმა უნდა, შეიტანა თავისი ახალი დებულებები, ახალი მოსაზრებები და ეხლა თქვენ ხედავთ უჯრედის თეორიის თანამედროვე მდგომარეობით იმ ძირითად დებულებებს, თუ რა არის უჯრედი. აი, პირველი, ეს გახლავთ ის, რომ უჯრედი არის სიცოცხლის ელემენტარული ერთეული. ეს ნიშნავს, რომ სიცოცხლე არსებობს მხოლოდ უჯრედის დონეზე და არა დავშვათ ორგანელების დონეზე, ან რომელთაც აგებულია უჯრედი, არც მოლეკულის დონეზე, მხოლოდ უჯრედის დონეზე. მეორე განმარტება ეს არის, რომ უჯრედი არის ერთიანი სისტემა, რომელიც შედგება ერთეულებისგან, რომელსაც ეწოდება ორგანელები. Ну, ამას ჩვენ შემდეგში განვიხილავთ, თუ რა ორგანელებისგან შედგება უჯრედი. ასევე, უჯრედები არის ძალიან მსგავსი სხვადასხვა ცოცხალ ორგანიზმებში, მათ შორის მცენარეში, ცხოველებში, ერთუჯრედიანებში, მრავალუჯრედიანებში. თავისი აგებულების ძირითადი პრინციპით უჯრედი ყოველთვის ძალიან მსგავსია. ასევე უნდა ვიცოდეთ, რას ნიშნავს უჯრედის ტოტიპოტენტურობა. ანუ მრავალ მიმართულებით შეუძლია უჯრედს განვითარდეს. ეს არის ის ცნებები, რასაც ჩვენ შევისწავლით ჰისტოლოგიის დროს, როდესაც თავდაპირველად ორგანიზმში უჯრედს აქვს სულ ერთნაირი ფორმა, ამას ქვია მერისტემული უჯრედი, რომელიც განვითარების პერიოდში იღებს სხვადასხვა ფორმას. მაგრამ მას აქვს ეს თვისება, ტოტიპოტენტურობა, რომ მას შეუძლია ისევ დააბრუნოს მერისტემული მდგომარეობა თავისი აგებულების და განვითარდეს სხვა მიმართულებით. ანუ თუ მერისტემული უჯრედიდან მაგალითად ვითარდება გარკვეული სეკრეტორული უჯრედი, შეიძლება შემდგომში მოხდეს მისი იზომერისტემულ უჯრედად გადაქცევა და განვითარდეს მაგალითად ფარა უჯრედად, ან რაღაც სხვა. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ უჯრედი მხოლოდ გაყოფით მრავლდება. ანუ უჯრედი ოდესღაც ევოლუციის პროცესში ერთხელ წარმოიქმნა, მაგრამ ამის შემდეგ უჯრედის წარმოქმნა ხდება მხოლოდ არსებული უჯრედის, ცოცხალი უჯრედის გაყოფის შედეგად. ანუ ცოცხალი წარმოქმნის ცოცხალს და ცოცხალი უკვე არაცოცხალისგან ვერ წარმოიქმნება დღევანდელობაში. ასევე უნდა ვიცოდეთ, რომ უჯრედები ქმნიან ქსოვილებს, ესენი არიან მისი ნაწილები, ხოლო ქსოვილები არიან ძალიან მრავალი ფორმის, რომლებიც აყალიბებენ სხვადასხვა ორგანოებს. ძირითადი ისტორია შეიძლება ამით დავასრულოთ ბოტანიკის განვითარების, რადგანაც შემდგომში ყველაფერი ძალიან დეტალურად და ახალი მეთოდების გამოყენებით მიმდინარეობდა და ძალიან ბევრი სხვა ინფორმაცია იქნა მიღებული, მაგრამ აი ეს მნიშვნელოვანი ეტაპები იყო გავლილი მისი განვითარების პროცესში.